კარგად აქვს, დიდი არა აქვს და მოკლედ კაია. დიდი პატარა არ აქვს, იცის რას ხდება. წინა მხარე, აი ამნაირ გაკეთებას, ნახევარი კაი. წინა მხარე კეთდება, აი. და ეს ამოვიღეთ უკვე. პილასოსი კი მაქვს, მაგრამ რა ვიცი სად ამო. ამოსაპილასოსებელია იქ. ასე გავაკეთე მარტო მე. ტყვილი ქალი. აა ნახე რა ლამაზია. არა, ლამაზი არის. აი. ვაი დედა, 2 საათი აკეთებდა ლიკა. მე რა ძნელი ყოფილა. გეფიცები, აი კატალიზატორი კი რომ მანქანას დაშლიდა და აწყობდა ხელახლა კაცი. ხო და გაკეთდა. და მაგარია რა, ძალიან კაია. всё, სულ მაგის გამო წევედი სახლში ახლა. მივარდება წუთები. კიდე კაი არ ვიყავი, გადმოვაყენე მანქანა, გამიმართლე ადგილი უკვე იქ. მივედი სახლში, წევედი სახლში პროსტო. მოვედი. რა ვახარ? დინამიკი დინამიკი წატანი გაფუძამფულია. რატო? არ ვიცი. ატენი? გადაიგო წატანი. ნელა. ისა ნუ ხო, კაი. ახ ხარ სახლში. ამას რა ეტყობა გაფუჭებულობას? ეს რო აქ? დინამიკის სატანი. მოვახცე მეგობრებო სახლში. და ნახეთ ახლა რა ვიყიდე. ესე იგი ეს საცხობში მანქანა რო გავრეცხეთ, სამი ცალი სოსისიანია შიგნით. ორი ცალი ფენოვანი ლობიანია და ორი ცალი იმერული ხაჭაპურია მეგობრებო, აღარ ამოვიღებ. მაგრამ ცოტა და ჭამეთ. მერე კიდე ეს ჩიხოლი რო დააგო ლიკამ, აუ რა ძნელი დასაგები იყო, თავს ძლივს დააგო. პურზე დამეზარა კალათაში წასვლა და ეს პური ვიყიდე. იმიტომ ის პური აღარა და არა ვიცი ვიყიდე. წყალი არ მოსულა? წყალი არ მოსულა. რას ეძებ, რა გინდა აქანა, წყალი? გამეიღე. გამეიღე თუ გინდა წყალი. აგერ გვაქვს წყალი. სმეტანა ვიყიდე კიდე, ჰა, გალიო გოგო. სმეტანა ვიყიდე, აქციაში იყო ეს სამნახევარი ღირდა. ეს ენერგეტიკული წამე ვიღე კიდე ერთი ცალი. ეს თეკლა მიყიდა. ერთი თავისთვის და ერთი ლუკას და საბასია, ორი ცალი უნდა გეიყონ თითო-თითო. ასევე კოკა-კოლა მეგობრებო. მაგნიტში. და სიგარეტი. всё. სულ ეგ იყო. წყალი არ არის, მოვა ალბათ. არ ვიცი, იმედია მოვა. მალე მოვა, რა ვიცი, საღამოს მოვა. ხო და მოკლედ მეგობრებო, სულ ეგ იყო მე დედის შენ ძალიან დევიღალე. დანარჩენი ხვალ დავრეკავ ხელოსანს და როცა მეტყვის მივიყვან მანქანას და გამოვუცლი გამოვუცლი კატალიზატორს და всё. ზეთს რაც შეეხება, ზეთი აღარ გამოდის. არ ვიცი იმ დღეს რატო დააქცია მაგდენი, როგორც ხელოსანმა თქვა და ლიკა ამას თქვა, მაგ შეიძლება ძველი ჰიგიენის ჩამონაწვეთი იყო და სავარაუდოდ მასე იქნებოდა და ზეთი ვაფშე აღარ გამოდის, ჯვარი ეწეროს. ხო. აი ხო გავრეცხე მანქანა. ხო გავრეცხე მანქანა. ანუ წვიმა დაიწყო. ესე იგი ადრე თუ იყო ბაყაყი არ უნდა მოგეკლა რო არ გაწვიმებულიყო, ახლა მანქანა არ უნდა გარეცხო რო არ გაწვიმდეს, ანუ სულ ასე, ანუ რამდენჯერ მანქანა გავრეცხე, იმდენი წვიმა დაიწყო. 7 წუთია მეგობრებო, პირველის უკვე იმხელად რო გავიდა, კაი გემრიელად იწვიმა გარეთ. ვიდეოები დავდები და ბოლო ეს ვიდეო დამრჩა დასადები. წყალზე მესიჯი მომივიდა დილის 5 საათამდე არ მოვა, თუმცა 12-ის ნახევარზე მოვიდა და 7 წუთი არის უკვე პირველის. დაბანა მინდოდა და დაბანა გვინდოდა, მაგრამ ვერ ვიბანთ სამწუხაროდ, იმიტომ რომ წყალი არ აცხელებს, კალონკა არ მიცხელებს, ელემენტი მაქვს ახალი საყიდელი, კაი ხანია. მაგრამ ყოველ დღე მავიწყდება და დღეს მოკვდა ჩემი ელემენტი, ვეღარ გვაუძრავდნენ დაკითებას, ამიტომ ვერ ვიბან. გვიანია და მაღაზიაში ჩასვლა მეზარება, ვიქით დეილიში, მით უმეტე ხო არ გაგიჯდიან. ხო და რა ვიცი, ესეთი ამბავია და მეტი გადასაღები არაფერი არ არის, ისეთი არაფერი აღარ მოაქვთ არასახ, რომ მოვედი მერე და აქ უკვე დაგემშვიდობებით მეგობრებო მე თქვენ ხვალამდე. მშვიდობიან ღამეს და დღეს გისურვებთ, რა დროსაც ნახავთ ამ ვიდეოს, ლაივი არ მქონდა დღეს ჩართული. ხვალ დაურეკავ ხელოსანს და გევიგებ როდის მივიდე და მე კიდევ ხვალე როგორც მითხრა და ან მეტყვის რომ მოდიო დღესო, ხვალ მაგას მეტყვის, ან ზეგისთვის, ანუ ოთხშაბათი თენდება, ან ხვალ ოთხშაბათს, ან ხუთშაბათს მეტყვის მიიყვანეო და წევიყვანო და გავუკეთოთ ეს კატალიზატორი. და ისა რა ქვია, სხვა მეტი არაფერი არ ხდება, ხო, როგორც გითხარით, სულ ეგ იყო დღეისთვის. სახლი დანგრეულია მეგობრებო, მაგრამ სამაგიეროდ მანქანა არის დალაგებული გარედან, აბაშირიდან გაწმენდა და აი ესე. მშვიდობებით ახლა თქვენ მეგობრებს ხოლმე. მშვიდობიანი ღამე მეგობრებო. ჩამოვიდა საღამოს საძირს. ეხლა გადაიღო, აღარ წვიმს. მაგრამ სერიოზული წვიმა იყო წეხა. აბა თქვენც დროებით მადლობა ყურადღებისთვის მეგობრებო და შემოგერთებით ხვალ თან. წავედი და ვნახოთ როგორ იქნება ხვალ.